კულინარიული მემკვიდრეობის გაცნობის მიზნით კახეთ საერთაშორისო ექსპერტები ეწვივნენ. ოთხი ქვეყნის წარმომადგენლებმა ახმეტაში არსებული რძის გადამამუშავებელი საწარმო დაათვალიერეს და პანკისის ხეობას ესტუმრნენ, სადაც ადგილობრივი ტრადიციული კერძები დააგემოვნეს. პროექტის მნიშვნელობა და სტუმრების შთაბეჭდილებები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ერთ-ერთი ყველაზე მულტინაციონალური პროექტი, რეგიონული და ადგილობრივი პროდუქტების სტიმულირება საზოგადოების განვითარებისთვის. რეგისტრაცია, რეკლამა, პარტნიორობა, ვიშეგრადი 4 აღმოსავლეთ პარტნიორობისთვის. უკვე მეორე წელია მიმდინარეობს საქართველოში. საქართველოს მხრიდან პროექტის პარტნიორები არიან ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებულო და კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდი. ხოლო პროექტის საერთაშორისო პარტნიორები არიან პოლონეთის, ჩეხეთის, უნგრეთის, სლოვაკეთის, მოლდოვას, ბელორუსიის და სომხეთის ის არასამთავრობო ორგანიზაციები და ადგილობრივი თვითმმართველობები. ამათი მიზანი არის რაც შეიძლება ინტეგრაცია მოხდეს საქართველოს მოსახლეობის და კერძოდ ახმეტის მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელი ადამიანების ევროპასთან. მათ შორის პანკისის ხეობის მოსახლეობის და ეკონომიკური დახმარების კუთხით აქვს სურვილი რომ განახორციელონ პროექტები რომელიც მოიცავს უფრო დიდ მასებს. მიმდინარე წლის 4-დან 7 მარტის ჩათვლით კულინარიული მემკვიდრეობის გაცნობის მიზნით კახეთს 4 ქვეყნის საერთაშორისო ექსპერტები ეწვივნენ. კახეთის სამზარეულოს დაგემოვნებასთან ერთად ახმეტის რაიონში პროექტის პარტნიორ კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდის ოფისში 5 მარტს პროექტის შემაჯამებელი კონფერენცია მოეწყო, სადაც ადგილობრივებს ვიშეგრადის ქვეყნებმა ევროკავშირის რეგისტრაციის სისტემის პრაქტიკა გააცნეს, რომელიც ადგილობრივ პროდუქტებს საშუალებას აძლევს მოიპოვონ განსხვავებული ნიშა და პოპულარობა. პროექტი საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან ეს ხელშეუწყობს საქართველოში და კერძოდ კი კახეთში კულინარიული მემკვიდრეობის შენარჩუნებას, რაც დაეხმარება თაობიდან თაობამდე მის გადაცემას. პროექტის ფარგლებში ძირითადად ხორციელდება როგორც საქართველოს, ასევე მოლდოვის პროექტების ინფორმაციის პროდუქტებზე ინფორმაციის შეგროვებას და სამომავლოდ დახმარებას, რომ ეს პროდუქტები იქნა შენარჩუნებული და დარეგისტრირებული, რაც დაეხმარება ევროკავშირის ბაზარზე ამ პროდუქტების გატანაში. კონფერენციის დასრულების შემდეგ სტუმრებმა ახმეტაში არსებული რძის გადამამუშავებელი საწარმო დაათვალიერეს, ხოლო შემდგომ უკვე პანკისის ხეობის სოფელ ბირკიანს ესტუმრნენ, სადაც ტრადიციული ნაციონალური კერძები დააგემოვნეს და საკუთარი შთაბეჭდილებები გაგვიზიარეს. პროექტი საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან ეს ეხება რეგიონული პროდუქტების ხელშეწყობას. აღნიშნული პროექტის ფარგლებში განხორციელდება პროდუქტების მარკეტინგის შემუშავება, რაც დაეხმარება რეგიონული პროდუქტების როგორც შექმნას, ისე მათ ბაზარზე გატანას. მე წარმოვადგენ უნგრეთს ამ პროექტში. ძალიან მნიშვნელოვანია ხელი შეუწყოთ როგორც სახელმწიფოებს შორის, ასევე პარტნიორებსა და სხვადასხვა ორგანიზაციებს შორის ცოდნის გადაცემას და ვთვლი რომ ცოდნის და გამოცდილებების გაზიარება რის საშუალებასაც გვაძლევს ეს პროექტი საკმაოდ მნიშვნელოვანია. როგორც პროექტის იდეის ავტორი, განვითარების პოლიტიკის ფონდის პრეზიდენტი ვოიტეკ შპოჩინსკი აღნიშნავს, ის კარგად იცნობს საქართველოს, ქართულ კულტურას, ტრადიციებს და კულინარიულ მემკვიდრეობას და აღნიშნული აქტივობით სურს, რომ შენარჩუნდეს და განვითარდეს ადგილობრივი რეგიონული პროდუქტები და თაობიდან თაობას გადაეცეს, რისი პოტენციალიც კახეთს ნამდვილად გააჩნია. მას შემდეგ, რაც საქართველომ ხელი მოაწერა ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის ხელშეკრულებას და უკვე გაჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ ქართული პროდუქტი შეტანილი იქნას ევროკავშირის ბაზარზე, ამისთვის გამოყენებული უნდა იქნას არსებული პოტენციალი, რომელიც მთლიანად საქართველოს და განსაკუთრებით კი კახეთს გააჩნია. პროექტი 2014 წლის აპრილში დაიწყო და მიმდინარე წლის მარტში სრულდება. მისი მიზანია რეგიონული და ადგილობრივი პროდუქტების რეგისტრაციის კუთხით ადგილობრივი დარგთა შორისი პარტნიორობის მხარდაჭერა სოფლის დონეზე და პროდუქტების ჯაჭვის და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების კულინარიული მემკვიდრეობის ხელშეწყობა.